ჩამჭრელი შეკითხვა გასაუბრებაზე. რომ კითხულობ, თხო კანდიდატს, რომ დამისახელოს თავისი სუსტი მხარე, რომელზეც მუშაობს, ანუ ცდილობს, რომ გამოასწოროს, მაგრამ ჯერ რატომღაც არ მოხერხდა ამის გამოსწორება. ადამიანმა თუ გახსნა კარტი და გულახდილად ლაპარაკობს თავის ნაკლებზე, მან გამოჩნდება ხოლმე ძალიან მნიშვნელოვანი რამ. ადამიანი, რომელიც თავის ნაკლს აღიარებს, ნაფიქრია თავის ნაკლზე, ეს ფაქტი, რომ რაღაც ნაკლები აქვს, არ უკლავს მოტივაციას და თვით შეფასებას არ უმცირებს, ეს არის მაგარი ადამიანი პროფესიული თვალსაზრისით.